Auch nicht not misich sene bis dres. Ეს არის ერთ-ერთი სახარებისეული უმნიშვნელოვანესი მოვლენა, როდესაც მაცხოვარი განკურნავს დამბლა დაცემულს, ანუ განღოლს, როგორც ქართულად სახარება სახელდებს. ისრაელში არსებობდა ტბა, რომელსაც ეწოდებოდა ბითესდა. ეს იყო ცხოვართა საბანელი. Ამას იოანე ღვთისმეტყველი თავის მიერ აღწერილ სახარებაში გვამცნობს. Და ეს საბანელი იყო გამორჩეული შემდეგი რამით. Აქ ანგელოზი ჩადიოდა ყოველწლიურად. Da, am scăz, am grăvda. Am scăl, este banel ristisi cu tavi străze. Mi toro, ik 600 iri. Irotui unda gane bana. Tam sabanel și de șemde că 600 iri. Te sabanel am ristisi. Da, este angelozirom. Ce adio da am scăl și da am grăvda. Celit a ciert chelte bod. Vins piroeli ciavi do da am sabanel și. Is gani curne bod. Am tbași vins piroeli ciavi do da isi curne bod. Akedan gaum dinare, zale naduli armusadgenia, ra situația ik neboda am tpis gașem, i cu amravi adamian ik neboda udzluri, brma, kocili, da, se șemdex, hoasco dava de bit, adamian ebi ik midior ne da. Rodisac mackova ik mi da da ina ha sertkat, romelic, odda trameti celia, am udzlure bași aris. Da upalim, še ik it hebaro, tu un daro ganikurnos. Da iz gargoli pasuhobstro. Palo, კაცი არ ყავს, რომ როდესაც წყალი აიმღრევა, იქ ჩამაგდოს და განიკურნოს. Სანამ ჩავდივარ, სხვა უწინარეს ჩემსა ჩადის და იკურნებ. Მაგრამ ეხა საინტერესო რა არის, რომ რატომ 38 წელი? Ეხა წარმოედგინეთ, რა ლოგიკური იმედი აქვს ამ ადამიანს. Არანაირი იმედი არ შეიძლება ჰქონდეს, ძლივს მიბობღდება ალბათ და ძლივს წევს და სანამ ის ჩავა, სხვას პატრონი ყავს, ადამიანი ყავს და ის ჩადის და იკურნება. Როგორც სოლომობძენი ამბობს, ღარიბ ღატაკიო, თავის ძმებსაც ეჯავრებათო. Დიდარს კი ბევრი მეგობარი ყავს და ეს ადამიანი ღარიბ ღატაკი იყო ალბათ, დავრდომილი იყო და არავის არ ჭირდებოდა. Ის რომ დიდარი ყოფილიყო, მას ეყოლებოდა მოსამსახურეები, ეგრეთ წოდებული მეგობრები. Აი ასეც არის ძალიან ნიშანდობლივი და მაცხოვარი ეტყვის, რომ ადექიო აიღე შენი სარეცელი და წადი სახლში. Აქ აღსანიშნავია ამ კაცის იმედი, როგორი იმედით მინდის 38 წელი. Ჩვენ ხშირ შემთხვევაში 38 დღე არ გვინდა ხოლმე მოვითმინოთ რაღაცა სათხოვარი როგორს ღვთისადმი. Da, ეს კაცი ადგება, აიღებს ამ სარეცელს და მიდის და აღსანიშნავია, რომ ეს ხდება შაბათ დღეს. Და მას ეუბნებიან, რომ არ არის სწორი, რომ შენ შაბათ დღეს აიღო შენი სარეცელი, შენი საწოლი და წახვიდე, იმიტომ რომ შაბათი უქმე დღე იყო. Როგორც ჩვენთვის კვირა დღეა უქმე და თითოეული მორწმუნე უნდა ცდილობდეს, რომ ეს თავისი სულის ხსნისთვის გამოიყენოს, განა ყველა დღე ღვთისმსახურებისა არ არის, მაგრამ აი მეშვიდე დღე, კვირა დღე ჩვენ შემთხვევაში. Ეს არის უშუალოდ ლიტურგიკული ღვთისმსახურებისთვის დაწესებული, რომ ადამიანი უნდა ეზიარებოდეს ამ დღეებში. Და ის პასუხობს, რომ ვინც მე გამკურნა, მან მითხრა, რომ აიღე შენი სარეცელი და წადი. Და მაცხოვარს ამის გამო დევნიან, რომ ის შაბათი დღე დაარღვია. Კი არ უხარიათ, რომ ადამიანი განიკურნა, არამედ აი ამის გამო იდევნება მათგან ეს დავრდომილი. Რატომ განიკითხავდნენ ჰურიანი მაცხოვარს განღვეულის განკურნების შემდეგ? Ნაცვლად იმის აღიარებინათ, რომ ის იყო განკაცებული ღმერთი. Იმიტომ რომ მაცხოვრისა შურდათ მათ, განა თვითონ არ არღვევდნენ შაბათის წესს, თვითონაც დაარღვიეს შაბათის წესს, მაგრამ ამას შურის გამო აკეთებდნენ. Შური არის ის ცოდვა, რის გამოც ამ სამყაროში პირველი მკვლელობა მოხდა, როდესაც კაენმა მოკლა თავისი ძმა აბელი. შურის გამო იყო, როდესაც დავით მეფეს დევნიდნენ, დევნიდა საული, მეფე საული. შურის გამო იყო, რატომაც ძმებმა იოსები გაყიდეს, ჯერ მოსაკლავად გაიმეტეს, შემდეგ გაყიდეს. შურის გამო იყო, რატომაც მაცხოვარს დევნიდნენ. Და შურის გამო დღესაც მრავალი ბოროტება ხდება, მრავალი ბოროტების სათავე არის შური. Აი ამის გამო იყო, რომ ისინი დევნიდნენ, თორე მათ რომ სულიერი თვალი ჯანსაღი ქონოდათ, რაც უბნელებს, შური უბნელებს ადამიანს აი ამ სულიერ თვალს, მათ რომ ეს ჯანსაღი ქონოდათ, ისინი მაცხოვარში სწორედ განკაცებულ ღმერთს დაინახავდნენ. Განღოს რატომ ეუბნება განკურნების შემდეგ, რომ წადიდან უღარას ცოდავ, რადგან უფრო უარესი არ დაგემართოს? Სხვა შემთხვევაში ამას ასე არ ეუბნება.
განღეული როდესაც განიკურნება მაცხოვარი ეუბნება რომ წადიდა ნუღარას წოდა რათა არა უძვირესი რაიმე გეყო შენ რომ უარესი არ დაგემართოს როგორც ჩანს განღეულის ეს დაავადება ცოდისაგან მომდინარეობდა ისე როგორც ძალიან ბევრ შემთხვევაში და ძირითადად ჩვენი სნეულება ჩვენი უსიამოვნება ჩვენი განსაცდელები ჩვენი ოცოდებიდან მომდინარეობს იმიტომ რომ სამოთხეში ვიდრე ადამი და ევა შეცოდებდნენ იქ არ არსებობდა არც განსაცდელი არც უსიამოვნო მდგომარეობა არც მწუხარება არც დაავადება და მათ შორის არც სიკვდილი უპირველეს ყოვლისა და როგორც ჩანს ის რაღაცა ცოდვის გამო იყო სახარება არასახელებს არ ჩანს რას ცოდავდა ეს კაცი მაგრამ 38 წელი რო ადამიანი ავადმყოფობს ეს შემთხვევით ნამდვილად ვერ იქნება და მართალია აცხოვარი როდესაც სხვა დროს ადამიანებს კურნავს ეუბნება წადი და აღარ შეცოდო მაგრამ არ ეუბნება რომ რათა უძვირესი რაიმე არ დაყო შენ აი ამ განღეულს ამას ეუბნება და მაცხოვარი ადამიანის გულთან ხილავია მან იცის წინასწარ აელოდება ადამიანს მე მინდა ერთი შემთხვევა გაგახსენოთ რომელიც ამ ამბავს უკავშირდება როდესაც მაცხოვარს მიიყვანე მღვდელმთავარ კაიაფასთან და ის ეკითხება აბა რა არის შენი მოძღვრება მაცხოვარი პასუხობს რომ აი კითხე ამათ ეს ხალხი იქ იყვნენ მე მისმენდნენ მე ჩუმად არაფერი არ მიტყვამს და ამათ შეეკითხა და იქ ერთ-ერთი ადამიანი მოვა და მაცხოვარს ხელს გაარტყამს და უსაყვედურებს რომ ესე პასუხობო მღვდელმთავარსო და უფალი იესო ქრისტე ეტყვის რომ თუ მე ვწოდეო დამოწმეო ცოდვის შესახებ და თუ არ მიცოდოს მაშინ რატომ მირტყამ და ის კაცი რომელმაც ხელი მაცხოვარს გაარტყა როგორც გარდამოცემა ამბობს იყო სწორედ ის ყოფილი განღეული რომელიც მაცხოვარმა გამოაჯამთელა განკურნა და ნახეთ გავიხსენოთ ისევი სიტყვები წადი აღარ შეცოდო რომ უარესი არ დაგემართოს და თუ მანამდე ეს ადამიანი 38 წელი ავადმყოფობდა აი ამ საქციელის შემდეგ ის შეიძლება მარადიულად იტანჯება და აქედან რა შეგვიძლია დასკვნა ერთი გამოვიტანოთ ჩვენი სულისთვის სასარგებლო რომ ნახეთ როგორი იმედით ცხოვრობდა 38 წელი ეს ადამიანი როგორი შეურყეველი იყო მისი იმედი მაგრამ მერე როგორ ცოდვაში ჩავარდა ეს ცოტისოფელი ცვალებადია დღეს შეიძლება ადამიანი ტაძარში დგას პირჯვარს იწერს მაგრამ არ უნდა ჰქონდეს იმის იმედი რომ ეს სულ ასე იქნება ანუ არ უნდა იყოს არხეინად მე ამის თქმა მინდა რომ აი ახლა რახან ესე ვარ ვეზიარები სულ ესე იქნება ადამიანი ყოველ დღე უნდა იბრძოდეს თავისი სულის გადასარჩენად იმიტომ რომ დაცემული ძალაც ყოველ დღე იბრძვის ადამიანის დასაღუპავად და ამ ადამიანში რომელსაც მანამდე ასეთი იმედი ჰქონდა და ახსილი იყო აი ამ საღთოთვისებით აი მოახერხა ეს მაგმა რომ გასაქანი იპოვა და კიდევაც დაცა იმხელა ცოდით რაც არის უფლისათვის ხელის გარტყმა. მადლობთ მამაო საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია. გილოცავთ გიორგობის დღესასწაულს.